საკანონმდებლო ორგანოს წევრებზე პრემიები აღარ გამოიწერება. Ცხადებს ირაკლი სესიაშვილი. Ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა წინა ხელისუფლების მხრიდან გაცემულ პრემიებზე ისაუბრად აღნიშნა, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ ქვეყნის მართვის პერიოდში 41 მილიონი ლარის ოდენობის პრემიები დაარიგა. Ჩემი მხრიდან პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი დადგა არა იმის გამო, რომ მათ პრემიები გასცეს. პრემიების გაცემა კანონიერია. Არამედ იმ კონტექსში, როდესაც ხედავ, რომ სამხედრო ნაწილები ასეთ მძიმე ვითარებაშია. Gausadlisi pirobebia, მათ შორის ჯარისკაცებისთვის, ოფიცრებისთვის, სიცოცხლისთვის სარისკო პირობები არის იქ შექმნილი. Და შენ 41 მილიონი ლარის პრემიებს არიგებ ძირითადად მოადგილეებზე, დეპარტამენტის ხელმძღვანელებზე და არა მაგალითად ჯარისკაცებზე, რა თქმა უნდა, აქ არ შეიძლება გულგრილი დავჭით. Რაც შეეხება პარლამენტის პრემიებს, ჩვენი მიდგომა იყო, რომ პარლამენტის წევრებმა არ უნდა იყოს პრემია. Da დღესდღეობით პარლამენტის წევრები პრემიას აღარ არიღებენ, თუმცა მათ გარკვეული დანამატი დაემატათ იმ მიმართულებით, რომ განახორციელონ თავიანთი საპარლამენტო საქმიანობა, მათ შორის თქვათ მოქალაქეებთან შეხვედრისა და სხვა ტექნიკური საკითხებისთვის.